50-იანი, ვიღაცას აქვს 100. მინახი AMC-ის სქემებიც არის. 250-იანი, 500-იანიცა. მინახავს სულ აუზია და თოფი არც მოჩანს კი ბატონო, კი ბატონო. მაგრამ რაც უფრო დიდი აუზი, რა თქმა უნდა, წნევას მეც იჭერს. წნევას კი არა, ჰაირს იჭერს მეც. თორე წნევა ყველას აი, მოდი ერთ რამეს გეტყვი. ეს იარაღი, ვთქვათ, გავტენე. ვისწავლე პირველი და ვისწავლე ვთქვათ 80 ტყვია. კი ბატონო. აკლდება ძალა? აი ამ აუზით, ამას შეუძლია 22 კარგი გასროლა გააკეთოს. აი ნახე მე ამნაირი პნევმატიური იარაღების ჩემპიონატზე ვიყავი, გადაღებული მაქვს. როგორ რაღაცა ქონდა, იცი? აუზიდან გადადიოდა რაღაცაში წნევა და 100 ტყვია რო გესროლა, ასივეს აკეთებდა ზუსტად ერთი და იგივე ძალით. ეს იაფიანი თოფი როა, ალბათ მაგიტომ არის რომ რაღაც არა, ამ თოფსაც შეუძლია ეგენი გაუკეთეთ ეს, მაგრამ და აი ეს ის რო აქვს ზემოდან მანომე რაც აჩვენებს. კი ბატონო. აქ ქონდა ორი ცალი. ერთი აუზის და მეორე იმისი ანუ არის ხალხი რომელიც შლის ამ.